ჰალფორდ მაკინდერის ეს თეორია შემდგომში განავრცელდა გარკვეულწილად ცვლილებები შეიტანა ამერიკელმა პროფესორმა საერთაშორისო ურთიერთობებში ნიკოლას სპაიკმენმა, რომელმაც ძირეულად იგივე სურათი შემოგთავაზა გეოპოლიტიკური გაგების, რომ მაგალითად ევრაზიული მატერიკი არის მთავარი სივრცე გლობალური მართლობისთვის, იგივე შემოგთავაზა, რომ არსებობს ჰარტლენდი, საზღვაო იმპერიებისთვის შეუხსებელი ტერიტორია, რომელზედაც მათ კონტროლის დამყარება უჭირთ, მაგრამ აი ამ შიდა სასაზღვრო ნახევარმთვარეს მან უწოდა რიმლენდი და სხვადასხვა პრიორიტეტებით დაალაგა ჰარტლენდისა და რიმლენდის მნიშვნელობა. თუ მაგალითად ჰარტლენდის უპირატესობას ანიჭებდა და მის მნიშვნელობას ხაზს უსვამდა მაკინდერი, სპაიკმენი ამბობს, რომ ჰარტლენდი არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, არამედ მნიშვნელოვანია რიმლენდი. გამომდინარე იქიდან, რომ ჰარტლენდი არის მეჩხრად დასახლებული ტერიტორია და შესაბამისად ასეთ სივრცეში შეუძლებელია იმ მასშტაბის და იმ დონის ინდუსტრიალიზაცია და ტექნოლოგიური განვითარება, რაც ხდება მაგალითად რიმლენდში. გამომდინარე იქიდან, რომ რიმლენდი არის ყველაზე მჭიდროდ დასახლებული სივრცე ზოგადად მსოფლიოში. როგორც რუკაზე ხედავთ, ეს არის ევროპა, ახლო აღმოსავლეთი, ინდოეთი, ჩინეთი, იაპონია და აი ეს სივრცე. ამიტომ სპაიკმენი ამბობდა, რომ საზღვაო იმპერიებისთვის მნიშვნელოვანია რიმლენდის კონტროლი, ამ რიმლენდზე გავლენის მოპოვება და ამითი მოხერხდება აი ამ ჰარტლენდში პოტენციური კონკურენტის წარმოქმნის შეკავება. ეს თეორია მუშაობდა ცივი ომის განმავლობაში და მას დაეფუძნა პრაქტიკულად შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკის ღერძული მთავარი განზომილება, შეკავების პოლიტიკა, რომლის მიზანი იყო საბჭოთა კავშირის გავლენების შეკავება აი ამ რიმლენდის ტერიტორიაზე, რომ აი ამ რიმლენდში არ გავრცელებულიყო კომუნიზმის იდეოლოგია და არ გამრავლებულიყო საბჭოთა კავშირის მოკავშირე ქვეყნები. და რაში გამოიხატებოდა ამ თეორიის პრაქტიკაში განხორციელება, ცივი ომის განმავლობაში შეერთებულმა შტატებმა და დიდმა ბრიტანეთმა ერთდროულად ამ რიმლენდის რეგიონში შექმნეს სამი ძირითადი კოლექტიური უსაფრთხოების ორგანიზაცია, რომელთა მთავარი მიზანი იყო საბჭოთა კავშირის და კომუნისტური იდეოლოგიის შეკავება ამ რიმლენდის სივრცეში. პირველი ეს თქვენ ყველასათვის ნაცნობი 1959 წელს შექმნილი ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაცია ნატო, ეს ანუ ჰარტლენდის დასავლეთ ნაწილში, რიმლენდის დასავლეთ ნაწილში. მეორე ეს იყო 1955 წელს შექმნილი ცენტრალური ხელშეკრულების ორგანიზაცია, იგივე ცენტო, რომელსაც ვიცნობთ ბაღდადის პაქტის სახელით. ამ ბაღდადის პაქტში შედიოდა თურქეთი, ირანი, პაკისტანი, დიდი ბრიტანეთი, ანუ ის ქვეყნები, რომლებიც საბჭოთა კავშირს სამხრეთით ასე ვთქვათ ზღუდავდნენ და არ აძლევდნენ ასე ვთქვათ კომუნიზმის იდეოლოგიის გავრცელებას და 1954 წელს ასევე შეიქმნა სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ხელშეკრულების ორგანიზაცია, იგივე სიატო, რომელშიც შედიოდა ფილიპინები, ტაილანდი და აი ავსტრალია და მათ კონტროლს დაექვემდებარა ან მათ შორის არსებული ქვეყნები კამბოჯა, ლაოსი და სამხრეთ ვიეტნამი. ეს სამი ქვეყანა არ იყო ამ ორგანიზაციის წევრები, თუმცა ასე ვთქვათ ამ უსაფრთხოების ხოლგის ქვეშ მოიაზრებოდნენ. ანუ მაშინ ეს სამი ორგანიზაცია, როგორც თქვენ ხედავთ რუკაზე, შემოსაზღვრავდა მაშინდელ კომუნისტურ ქვეყნებს, საბჭოთა კავშირს და ჩინეთს.